სალამს გისურვებ. გავრეპოთ? Let's go. Everybody from the 313, put your motherfucking hands up and follow me. Everybody from the 313, put your motherfucking hands up. Look, look. შემოვედი მე ბიტზე, შენ ფიქრობ რატომ უყურო ჩემ რეაქს მკიდია სირზე. უცხო მოყვე ვარ და დარჩი ჩემთან. და ვისე შინია ზოლიანი ვეფხვის 1 2 3 და 4 1 დარტყმით 2 3 თუ 4-ით. მე ვატრიალებ ვებს თითქოს იყოს კარუსელი, არ წახვიდე დარჩი ჩემთან მაუსხელი ყაუსევი. სალამს გისურვებთ მეგობრებო. აი ესე უცებ გონებაში დამარტყა ემინემის 8 მილს უყურებდი და იქ ბოლო მომენტი რო უცებ გონებაში დამარტყა, რომ მეთქი რითი დავიწყო ჩემი ვიდეო, რითი დავიწყო და რატომაც არა მეთქი დავაი, უნდა შევაწვინო მეთქი და ავდექი, კეფცებით საათნახევარია ვწერ მაგას და ჩემი ხელით გამოცადე არტისტების, რა ვიცი, აი როგორ წვალობენ ეხლა მე წამოვიგინეთ ორი პატარა აბზაცი დავწერე და ისინი რამხელა მე ვსაქვე 3 წუთიან 4 წუთიან ლაინებს აწყობენ ხოლმე მთლიან რაუნდებს და ძალიან პიკია ხო და მაგარი რთულია კაროჩე ვისაც არ გიცდიათ ცადეთ მაგარი პიზდეცია და რაც გონებაში დამარტყა დავწერე რა ხო და რავი რა იმედია გაგისწორდათ მეც ვიღადავე თქვენც იმედია რომ გაგისწორეთ. დღეს ჩვენ ვარეაქტებთ უსაშველოების სერია 3-ს და მაგარ ხასიათზე ვარ, მაგარ განწყობაზე ვარ, ძალიან ბედნიერი ვარ, რომ აი ესე ნელ-ნელა წინ მივდივარ და ძალიან მიხარია რა. ამიტომ ყველა მაგრად მიყვარხართ, ძალიან დიდი მადლობა გვერდში დგომისთვის ყველას და გაკოცდე ხა და დავიწყოთ რა. Let's go. ხო, მოხვალ ხო? ხო, ახ ჩემი. აი ხო დამპირდი ელენე, მოდი რა, ზუგას პირველი ივენთია, პირველი გამოსვლა, გთხოვა მთელი გული. მე ვის რა გთხოვა შენ შიგ ხო არ? ელენე. მომიკითხე და მომიკასტილი რა. მოგიკითხა და გელოდება რა. კაი, კაი. კაი, რაც უნდა ხა მოვიფიქრებ და გთხოვ. კაი. ხო ხდები რა სხვანაირად არ გამოვა, მაგრამ აქედან ტოლიკა, იქიდან ტარასა, კაროჩე რა ეს უბანია რა და უნდა ვიმეგობროთ რა. იასნია, ტო გაიხარე ძმაო. შემოგევლე რა. შენ ფეხი როგორ გაქვს ძმაო? გამიარე, საკაიფო თუ რა. შემოგევლე ძმაო. გაიხარე. აი ბრატ, ეს შენი კასტილი და ბებიას მოკითხვა ყველასგან ჩვენგან. აი აბას მოგა. აბა აწის უკან გამბებში შევხვდები. აბა კარგი ძმაო. ოკეი ძმაო, აგე. კი, კარგაბებში შეხვდებით ნაღდა ძმაო. დამსვი რა ზარული. აი ლადო რა ზარული. აი ხო ბიჭო რა მანქანა შეჩემათ. კაი მერაბას გამოვართვ ეხა ამასაც დაამტვრევ ლადო რა. რა დავამტვრევ ბიჭო ნიკი ვარ ლაუდა შეჩემა გინახე. ნიკი ვარ ლაუდა. ჩვეულებრივად ბიჭო ხელები რა თითებით ხო არ ვატარებ. აი ეს რო იმენად კაც შეუჩნდე. მე ტაქსით წამოვა. დაჯექი დაჯექი ბიჭო რა ტაქსი. აი დაჯექი რა საქმე გაქვს ეგრე კი არა. დაჯექი. აჰა, ორი პედალი რატო აქვს? ორი პედალიო და გავატარებო, კაი ლადო რა, ორი პედალი აქვს. ჩემ დროს სამი ქონდა, ჩემ არა. ხო, ბიძი. კი, დაავაზროთ ეს კი. არ ნერვიულობ, მშვიდობა არის. კი. გაკა ჩემი დედა ვინ არის უკან ბიჭო? მამა, ტუპია იქ, გეტო. ამ ბიჭს იმენა გაუტრაკეს კაროჩე. ბიჭო, რა მოკიდე. გამოკიდო ხელები არა მაქვს. მოდი დავმარხოთ. რა დავმარხოთ? მოდი დავმარხოთ. მოდი ერთი მოდი. მიდი ბიჭო, მიდი მალე. აი ეგ ჩამოაგდე, აი ეგ ჩამოაგდე. ჩამოაგდეო? როზე ბიჭი გარი? ძირს დაუგდეს ბიჭო. არა ნორმალურები არიან კაროჩე. ამ დღეებში ყველას ერთად უშვებ ძმაო, ჩერეს ბათუმის. მამალაძე ხვდებათ იქ ჩვენიანი, კაროჩე, რუმინეთამდე ჩადიხართ გემით რა. აი ყველაზე ნადიოჟნი პუნქტი ეგ არის რა. გემით? ხო. კაი, ეხლა არ მითხრა ცუდად ხვდებიოთო. არა, პროსტა. ბიჭო, დრამი ნახე, ორი ტაბლეტი და ვსო ეგრევე მოგიხსნის რა. მე მაგ წამლებზე ალერგია. დრამინაზე? ოხუი რა, დრამინა წამალია, ძმობას გაფიცებ. ეხლა უყურე. როგორ კერავს, იმენა პროჭაა მართლაც. ჯდებით მიფრინავ პირდაპირ მექსიკაში რა. მექსიკაში ჩვენები ხვდებიან, ძმაო. მერე 1-2 დღე ხუაზე ხარ რა, კაროჩე, დაიძინე, გაიღვიძე და ვშო სტატებში ხარ რა. ეხლა როგორც ვილაპარაკეთ, ხუაზე ხარ. ანუ, კაროჩე, ეხლა უნდა დავვითრინოთ ხო ამ დღეებში ფული? ნო რა, ეგრე გამოდის ეხლა რა. კაროჩე თვითონვე მირეკავენ ძმაო რა, რაღაცა პონტი როცა არის რა, ხო აზე ხარ. ეხლა ეგეთი რაღაცის გამაზვლა შანსი არ არის რა. თან ტოლიკა ძმები ხო აზე ხარ, ჩემი ძმები ხარ, ძმაო რა. თორე ეგრე 30 კაცი მელოდება ძმაო რა, პრობლემა პირველი თქვენთან დავრეკი, იმათთან კი არა. აჰა. აგრაზე ესენი მირეკავენ ეხლა რა, ერთი წამით. ხო, ჩემი ძმა, ხო. ეხლავე მოვა. მინდი. ხო, ჩემი ძმა. ხო, შენი დამკიდებელი. მალაც რომ მიარტყა. ვა. რა უქნათ ეხატო? აი როგორ უნდა ვიშოვოთ ამ ხელამაყოთი ამ დღეებში? აი ბიჭო, რა მეს ვიზავთ, რა გატირებთ? რას ვიზავთ ერთი? კაროჩე ძმებო. რამენაირად რა დღევანდელი დღე უნდა გადავაგოროთ რა და ხვალიდან მივხედოთ ამ ამბავს და თან ესეთი ამხელა ივენთი დაგიგეგმე და ნუ შემარცხვენ იმ ხალხთან თავი არ მომჭრა რა. მაგაზეც იფიქრე რა. ხო იცი ხოძე მჭირდები რო იყო რა. ნეტა ეს ტიპი გადარჩა ვაფშე. რა დღეა ბიჭო ვაფშე დღეს თო? კაცი მოკლეს ჩემ. გადარჩება დავუჯვერ. ეი სპარტაკ. შევხედე. ნახე, ეს რაღაც დასტოინია მე ვასა რა. გააჯმევინე. კაი დავიღალე, რა გინდა ეხა ამასთან რა? იმის მივხედავ მე და შენ რაც გამოგდის აკეთე წერე რა, ვერე ვირითმებში ძმობას გაფიცებ რა, რა ტვინი წაიღეტო? აუ ეგ რა შუა, ესეც უნდა დავიხო. დროს კარგავთ. ტაიმ მენეჯმენტი შეჩემა რა. ტაიმ მენეჯმენტი. კაროჩე რა. აუ დამერხ. რატო რა ხდება ე? აუ მეამ გაიგო ამ კატალიზატორს და იმენა პანიკაშია. რას გიჯერებს? რას იძახი ბიჭო? რაო მერე? ჩემი ბრალია რა. მე ვარ ყლე რა. ბოდიში. ეს რა არის ბიჭო? კაი შერმა ის რო გაწუწუნებ რა გეხვეწები რა. მე ამას ვერ ჩავიცვალ ძმაო. აუ ეგრე რა, ეხა შენ მას არ ვიცი არამედროვე მოდის ჰიპ-ჰოპის ტენდენციებში ჩემთან, ვიცი რაზეც ხურდებიან ქალები და მომენდე რა. გაიხსენე შეჩემა დღევანდელი რეპერები ლილ ბეიბი, ლილიაჩი, ყველანი შეჩემა და მაგიტომაც არიან დედისწვნილები. უეჭველი ეს ჩავიცვა? ეხა მაგას არა ძმა კაცი. მია უნდა ვნახო ეხლა რა, მე რაღაცებთან იქნება შემოვირეკე რაღაცა დაველაპარაკები ცოტა რო ჩავაწყნარ სიტუაცია, შენს დაგირეკავ ცოტა ხანში და გეტყვი სად უნდა მოხვიდე და ეგ არის რა. რა ხდება ძმაო? რა ხდება ძმაო? იმას რო თავი დავანებოთ, რო ეგ იკადრა, ტიპმა კატალიზატორი მოიპარა. მოგპარა, გაიგე? ხო და მე შენ ადგილას პოლიციაში უკვე დავრეკავ. აუ, კაი, ისედაც ცუდად ვარ და ნუ მიმატებ ახლა რა. ვაფშე სად გააძრე ეგ ტიპი? ჩემი უბნელია მეთქი, ხო გითხარი, ძალიან დიდი ხანია ვიცნობ. თან მართლა საყვარელია. უბრალოდ რა იკადრა მართლა ეს? ხო იმედია ივენთს მაინც არ ჩაგვეშლიან ეგ და თავისი რეპერი ძმაკაცები. კაი ეხა. მას ევასება ეს გოგო უეჭველი. ესე არც ერთი გოგო არ მომწონებია რა. ტყივა არ გეტყოდი რა სერიოზულად რო არ. აუ ეს მაგარი მომენტია კაროჩე. იმენა გთხოვ. ბიჭო შევიგნეტო. ხო მივდივარ ხო ხედა. მიდი მერე ხო. აა უეჭველი ეს კარია? კი, ეგ კარია და აბა შენ იცი ახლა. ხო ხედავ შენთვის რეპს შენ. დაგიფასდება ძმაო, მიდი. ლიზა როგორ ხარ? კარგად, ზუკა, შენ როგორ ხარ? არ გელოდი. ხო, მე საკაიფოდ, იცი რა არის, ლაივი მაქვს და მინდოდა რომ დამეპატიჟებ რა. მართლა? რა კარგია. იცი რა არის, თუ გცალია, შემოდი ჯერ მე დაგპატიჟებ ცივყავაზე. არ გაუსწორდა? არა. მოდი. მოვიცლი. ჩემო. კი. აუ, ამაში ხო არა. აი მოდი შენი უბნელი. ანდრო, გამარჯობა, როგორ ხარ? კარგად. კაი, ხო დაგტოვებთ მე. და ისე ჰენრი მქვია. რაც კაია, კაია. მაგარია. რა ქენი ბიჭო? რა დასწო? შეხე რა გიჯებიანი? რა გააკეთე? რა გავაკეთე? ვის გაუკეთე ბიჭო ეგ? ვის გაუკეთე არ იცი შეჭე. შენ ბიჭო ხო არ გადამპალია. კაი, გეღადავები, რა გიჭირს ბიჭო. ყავაზე და ყავა დავლიეთ პროსტა და დავპატიჟე კონცერტზე, რავი, რას გინდოდა უქენი რა. აქ სიგარეტი გაქვს? მომე რა ხო იცი მერე როგორ უხდება. რას უხდება შენ ბიჭო არ ვიცი. აი გეღადავები თქო, წამოდი ზუსტად სიგარეტი. ბიჭო, მაგრა თამაშობენ, ძალიან ასწორეს. აუ, კაროჩე, მეორეჯერ ეგრე გამეღადავები და თუ არ ვიმოქმედო, ნაბოზარო შენ. აუ, რა ინერვიულად. აღარ მინდა რა ეს მეკიბულ-მოკიბული ლაპარაკი რა. დავიღალეთ ყოილობით. არა ეს როგორი კადრე მართლა, ჰა? ეგ ნიჭი მაქვს კი რო. ვინც ყველაზე მეტად მიყვარს იმას ვაწყენინო რა. გეთქვა და მოგცემდი. ეხლა მომეცი. რა? შანსი მომეცი. თქვენზე უარია რა. ეხლა რა უარია ძმაო, რამე ხო არ გეშლებათ, გეუბნებით აქ მე გამოვდივარ თქვენ ხა ამ ივენთზე, ჩემი გამოსვლა. უარია ბოდიში მოგიხდით, დატოვით აქაურობა რა, შეგვეშვით რა ძალიან. რა შეგეშვა ძმაო, კაცი გეუბნება მე ავდივარ სცენაზე და უმღერიო და რანაირად ვერ გაიგე. რა, ბარიტონი ვარ შეჩემა, პროსტა ბაზრობ რა, რეპი თუ რეპი არ გევასება. რა მნიშვნელობა აქვს შეჩემა სცენაზე ხო დგახარ? სცენაზე ვდგავარ, შეგვეშვით ძალიან გთხოვთ, ძმაო, შეგვეშვით ხალხი გველოდება რა, ვერ შეხვალთ ძმაო. ვერ შეხვალთ. აუ, შენ ერთი ფორმა გაიხადე და ამოდი. ალექს, მოიცა, ჩემთან არიან. შემოუშვა? ხო, აბა რა უნდა ქნე შენ? აი, შედი, ძმაო, შედი. შევალ. შედი, შევალ. შედი. ბიჭებო, თქვენ აქ დასხედით. მე რაღაც პატარა საქმე მაქვს და ცოტა ხანში მოგხედავ. მოგელით. მადლობა, ჩიტო. აი, ჩიტია. ეს კი კაი ჩიტია, მაგრამ შენ რა გაცვია, ბიჭო, რა არის ეს, ა? ბობს მაუკის მაიკაა რა არის, შეჩემა, ხო გითხარი იმას არ ჩავიცვალ მეთქი. თან ნახე ბიჭო რა თესლობა. ეს ვინ ჩემი ყრია, ბიჭო, ტიპი ესე, ერთნაირად ნიჭიერი და გოიმი, რანაირად. რა პონჩი ბიჭო, კოპობს მაუკი გოიმობა თუ დრილია გოიმობა, ტო. ძმობას გავიცემ ზაკა. მაგარი არ არის ფობს მაუკი. კაროჩე რა, ბიჭო. ეგ ვაფშე არ ვიცი. ზაკა. ეგ ვაფშე. ეხლა მე გავედი. ზაკას პერსპექტივი და ორგანიზატორებს და თავი არ. ზაკა კერვალიშვილია. ბოლო შანსია. მოგვიჭრია ბიჭო, ხო არ უნდა დაგაზე ეხლა აქ. ნაბოზარი ეს. ბიჭო. ხო. ის კი შევაკეთა? ბიჭო, რა კაი ადგილია ეგ. ის კი გინდა შენ? ხო, თქო შეჩემა, რა გავაკეთე? ქაღალდი გაქვთ? კაი რამეა რა. ხო იცი რომ ჩვენ ურთიერთობას სხვანაირად უყურებ, არა? უფრო ამაღლებულად, პოეტურად და არ მინდა რომ რაღაცა სისულელე შეეწიროს ეს სიყვარული. და პოეტურად ამოაცალე ჩემ მანქანას კატალიზატორი, არა? ნუ ჩამაჭერ რა. მართლა კაი რა. ხო იცი რომ მანქანას ხვალვე გაგიკეთებ, არა? და ისეთ რამეს გაგიკეთებ, რაც არავისთვის არასდროს გამეკეთებია. ნუ, ბევრჯერ. რაზე ამბობ? ბიჭო, აი ლიზა მომწერა, მოვედიო და მიდი რა დახვდი ეხლა შეჩე. ხო მოვიყვანე, რა გინდა დახვდი ეხლა. მიდი რა შემომაყვანინე შეჩე. ვერ ხედავ ბიჭო ეხლა კონცერტი მაქვს ნერვიულობ რაღაცას ჩალიჩობ, მაცადე. ადი დახვდი, რა პრობლემა? აი სპარტაკა გაიყოლება. და სად არის სპარტაკა? არ ვიცი, აქ შევიდა სადღაც. გამოშტერდება ეხლა ზაკა კაროს. წვენი გინდა? არა, გუსტავლებ. ალკოჰოლი არ შემოგთავაზე მაინც. რა. ეს არ გაუსწორდა რომ სვავს. მოდი აქ. ერთი ლუდი დაასხი და ერთი ტეკილა. ლუდია რა. ეს ხო არ დავით რო ჩემი დედა. არა, მაშინ ხო არ აგრებს ფიქრობ, არა. ისე კლუბში დადიხარ ხოლმე, გევასება? არა, სხვათა შორის არ მიყვარს. ეს რა გოგოა ჩემი დედა? შენ არ გაგიტაცო ეხლა აქედან ჩემი. დავლიოთ. გაგვიმარჯოს. აუ, ეს მგონი შემიყვარდა რა ლამაზი. ყრამჟავია ამის დედა. ზუკა. მაგარია ბიჭო. დაკავებულია. რას აკეთებ ბიჭო? მოწევა კიდე. ხო გითხარი მანელებს მეთქი მოუწევ კი არა, სახელზე რა ქენი ბიჭო? რა სახელზე შეჩემა ძველი ბიჭი ვარ, რა გინდა? ბიჭო, მე ზუკად იწინ ვერ წავალ, ვერ გამოგაცხადებ სირცხელია ზუკა, სოფლის ორღობე, ყო იმენა ბოლო პროექტია ძმაო შენ და მომუშავა. 5 წუთში გამოდიხარ და რა გამოვაცხადო ძმო მას გაბეცე მითხარი რა. ოე, ზუკა ბერა. ეხა დაგაზე. და მამა ჩემი შემოიყვანე, თორე ის დაცვა იმენა დამაბრედინებს თავს, გაიგე? მოიფიქრე სახელი მართლა არ შემარცხნო თავი არ მო. ზაკა ტისკი გინდა? რა ტისკი შეჩემა მამა ჩემი ხიპიშობს მეთქი, ტისკი არა ის. მომეორნაპას დავარტყო. ნაბაი. დავაი მიდი. ამოვალ მეც მიდი. დავა. ძმა, შენ ის რეპერი არ ხარ? ის რეპერი ვარ ძმაო. მოწევ? ადრე? საღო. ბიჭო, ეს ლიზა რა მაგარი გოგოა, კაროჩე შეიძლება ცოლად მოვიყვანო რა, ჩემ აი. აუ, ისე მიხარია და ისე უხდებით, რომ აი გინდა. აუ, შენ ბიჭო, ვაფშე არ შემიყვე ხა მახსენდა. შენ ძმაო რა გეში? ვერ გავიგე. აგიხსენი ჩემ ხელში გაწილი. გავიგე, მაგრამ სიაში არა ხარ, გაუ ვერ შეგიშვი. სიაში ძმაო. სიაში არა ხარ. ჩვენთან არის, ჩვენთან არის. შენ ვაფშე ვინა ხარ, ხო? ბიჭო, შენ რამდენჯერ გითხრა, გითხარით, კაცი სიაში არ არის მე. ალექს, ალექს, არა ხარ, ალექს, ვერ შეხარ. ალექს, ჩემო ოქრო ადამიანო. შემოგივლე, ძმაო, ხალხი არ არის სიაში და ვერ ვიშვი. მეგობრები ვართ ყველანი, ის რეპერი ბიჭი რო არის რა და მიამაციც. ჩემ ხელში გაზრდილია. ავიგე, შემოგივლე, ძმაო, არა ხარ. დღევანდელ დღეს. კაი, შევიდე, ძმაო, შევიდე. შემოგივლე მე. მოდი, ბრატ, სამარდაგზაურ ჩემი ძმა ხარ. მოდით, დღეს კარჩე ვერთობით ყველანი. რა და არანაირი დაგუჭირდა. ჩემი შვილი, რამხელა შვილი მყავს. გაია ჩემი სიცოცხლე, გაიცანი. კაშე, ორი წამი შენ მიხედე. მე გეპატიჟებ. ო, რა კარგად იღარ. წამოდი გაია, წამოდი, ჩემო ხვდა. შენ ბიჭო, აბა ვისთან ერთად მოხვედი ვაფშე? შენ ღორიშულო დედა შენ და რამე არ წამოხსე. შენ ვინ გეკითხება? აბა ვინ მეკითხება? აბა ვისთან ერთად დადიხარ? კარგი კაცია. გაიცანი მამა ჩემი. სასიამოვნო. და მამა ჩემის ჩემი სიცოცხლე გაია. გაია. მამა ჩემის ნაშა. გაგიმარჯოთ. მოგონი ქალები არ ყავს? ნაშა, ბიჭო, რა დაქალები? სერიოზულად ვფიქრობ, ამ გოგოზე აზრზე მოდი. გააყო. ო, თქვენი სახელი ლოდიში კარგად ვერ გავიგე. ლიზა, ლადო. ზაკას მამა. სასიამოვნო ჩემთვის. ის რომდეთ ერთად. სასიამოვნო. კი. გაია, გაუმარჯოს. ქალბატონებს თქვენ გაგიმარჯოს. ხე, ამ მაგრა თამაშობს ბიჭო, მაგარი კაცი. შენ ფოფ სმოუკი არ გევასება. მოკვდა ეს კაცი. ფოფ სმოუკი კი არა, რას აკეთებ? ბიჭო, რას აკეთებ? ყველგან რატო უნდა შემარცხვინო ძმობას გაფიცებ? 5 წუთია ხალხი გელოდება, უნდა გამოხვიდე სცენაზე და შენ კიდი აქ. ეს ვიჩემიყლია, ჰა? ბიჭო, დღეს უეჭველი უნდა გამოვიდე შეჩემა. ეს კიდე ჩემი ძმა არის, ბიჭო, ლუკა ქვია, გაიცანი ლუკა. ხოძი არ ხარტო? კაროჩე რა. ხოძი კი არა, მოკვდა კაცი. იცი რა, ტისკი გაიჩითა ბიჭო. მართლა არ გინდა? კაი, გავიდეთ, წავედით ჩვენ. ლუკა, წამო ძმაო. ხო არ დავტოვებ ბიჭო ეხლა. ამას მე მივხედავ და შენ სახელზე რა ქენი ბიჭო, ჰა? აი სახელი აგერ ჩვენმა ძმამ მოიფიქრა, კი არა და შთამაგონა. აი ხა ნახე შენ შოუ. ლუკა, წამოდი ძმაო, წამოიყვანე ბიჭო. ბოლო პროექტია შენთან, შენ ძმობას ვფიცავ. ლუკა, ძმა. ლუკა. ახ შენ. ლუკა, ძმა, რამე ნორმალურზე იფიქრე რა. ოხ, სუკა შენ შეგეცინა. დატოვა შენ. გამარჯობა. ჩემი სახელია ის რეპერი. ნახე ზუკა გამოვიდა. ასეთი ეს ნახე ამის კარგი სამი ფერი უყვარს სამი. შავი და შავ. ცოტა მშვიდი, ცოტა შარიანი. ასეთია ეს ჩემი უგარი. სამი ფერი უყვარს სამი. შავი და აქ არის ჩემი ბინა, აქ ყოველ ბინა დაიწყება როგორც წინა. დინიდან ჩალიჩია რუტინა, რამე თუ შემატყებენ უეტყვი პოლიციას, ხამის უბან ხო იცი რო არ სოდეს ზინავს. ნუატეხი განგაში, ისე წიღლი გააცილა უბანმა ეკიპაჟი, ისევ ბოლოში არის გახვეული გივის გარაჟი. ჩემი მაღაზიები უბანით მარიაში, ზაგა ისევ შარშია თან ათას თემაში, სპარტაკა კი ისევ გვეგუამის დევნაშია, ლადომ ისევ შეიარა ფონი ჯალაში. გინდა სცენაზე ავიდე? წამო, სცენაზე გასულ. აუ, იცი რა მაგარი, იქიდან ვაფშე სხვა რამე წამო. ხო შეიძლება რო არა. ზუკა! ზუკა სხვა? მგონი ზუკა დგას სცენაზე. მოიცა? კი, ეგ არის, მოკლედ დღეს გავერთოთ რა, მაგრამ რა, ერთი დღე მაინც ვიყოთ მშვიდად. რა საყვარელი. შავი და შავი. სიცოცხლე კაცია. არ შეიძლება, ძმაო. ვისთვის არ შეიძლება? არავისთვის არ შეიძლება. ბიჭო, ეს არ შეიძლება. აუ, შემოგევლე რა. ბიჭო, იცი ვინ? იცი ვინ? ვინა? ბიჭო, ვინა? აუ, ჩემ ბიჭო, ვატე, გააჯვრე. რა ბიჭო, ვის? ვის უთხარ? ელენე. მოდიში რა. ნაუ, ეს რა გიჟი კაცია. ჩემი მაგრები არიან ძალიან კარგი. ტარასაა? აა, როგორ ხარ, არ გელოდითო? სადაა ჩემი დიშვილი? აქ არის პალატაშია, შედი ნახე აბა. ტარას, როდის ჩამოხვედი, ბიძა ჩემო? კაც რა თქვენ საით? აი, მოუწევ ერთ ღირს და შემოვალ რა. წამოვაგ. კარგი. მართლა. კი, მაქვს. გამარჯობა. გამარჯობა. თუ შეიძლება რომ გითხრათ, ჰენრი მენთეშაშვილი სად წავს? ჰენრი? ანდრი. ანდრი მენთეშაშვილი. მეორე სართული 127 პალატა. მადლობთ. რა გჭირ? ჰენრი. გამარჯობა. როგორ ხარ? როგორ ხარ? ამას აქ რა უნდა? ანრი ძმაო, ძალიან დიდი ბოდიში. ანრი. შენ ძმობას ვიცავ, ჩემ ძმაკაც მართლა არ უნდოდა ძალი და პროსტა რო იცნობდე და რო იცოდე როგორი ტიპია და რო ნახო როგორ განიცდის, აი მართლა მიხვდები რომ მაგის ბრალი არ იყო და აი ეს გამომატანა კაროჩე შენთან რა. ხო, კაი, დადე მანდ. კაი, მომიყევი შენ როგორ? რა ვიცი, ჩათვალე სიკვდილს გადავურჩი. ანუ მეორე სეზონი მაგრად მინდა რომ გამოვიდეს კაროჩე რა. ძალიან გასწორებს. აუ, გამახსენდა რაც მოხდა. აუ, რას აკეთებ მართლა ჩააქრე რა. სპარტაკ, რა შვები, არ შეიძლება. აუ, ბოდიში გამოვყლევდი რა. ბოდიში გამოვლენ. ო შეულაგეს ამ ბიჭს კაროჩე. ვა ვა ვა! ვაიმე რა გჭირს ბიჭო, რა გჭირს ბიჭო, ბოდიშვილი ვიყო რა მოგივიდა ჩემ. ზაკა. აუ, შენ კაცი სახე იმენ აღარასდროს აღარ გადამკოცნობ. ადი აქ. შენ ხო გამიტრაკე რა. ნუ კაი, კაი. ჰა, რა შე, ყვინთაო? ყვინთაო. ცოტა ჩუმა და ნუ მოდებ მთელ უბანს რა. ისე კი ხარ ღირსი რომ არლა გაიგოს მთელმა უბანმა. რომელი საუკუნეა ძმაო, რა იყო? ტეხავს? იასნია ბიჭო, ტეხავს არ გლეწო ეხა კაბილებში. მიდი ადი რა ბოლო სართულზე რა, ნიკოზასთან და იმ ზედას გამოგატან ჩემთვის რა და ჩამომიტან. ძმობას გავიწებ იქ ნუ ამიშე მაგარი დაბრედილი ვარ და ნუ სარგებლობ რა. ადი ბიჭო. თორე ავლაპარაკდი ეხა. ზაკა. რა გინდა რა? სანთლები მაჩუქე რა. მაჩუქე რა. მაჩუქე. რა სანთლები გაჩუქო ბიჭო, როდის აქედან გახდი შენ ეკლესიური, ა? მაშინ ეგ სათვალე მაჩუქე. მაჩუქე. მაიტა. მაჩუქე, მაჩუქე, მაჩუქე. აჰა, ცოტა. ადი ეხა ბიჭო რა გაატრაკე შენ, რამდენჯერ უნდა გითხრა? აუ შენ რაღაც საეჭო კეთილი გახდი ვიღაცებთან. ბაზარი არა, ბაზარი არა. ერას იყი მოიწინე. მაჩუქე მაგარი კაცია კაროჩე. ეს თმები ვიღას აჩუქე ბიჭო. პარკი მაგას აჩუქე. რა გინდა რა? იცი მეც მეწუხებს ეგ. ჩუმად ბიჭო. მოდი დაჯექი. მართლა? კი, კაი ხანია მეწუხებს. მე რა შუქი? სანთლები მშველის. რა შევიკეთებ ხოლმე? აუ ეგ სანთლებიც მაგარი ნიტოპონტია რა. აუ პირველი შედება რა მურტალია ბიჭო აი. აუ გამოშტენდა. შევითხარე ტრაკში ჩემი. მაგრამ მერე ისე გამისწორდა რომ იმენ ამოვისუნთქე ჩემი. ამ დროა შენც გეწოს ხოლმე? აუ მაგრად მაგის დედა შევეცი. მეც მტკიებდა. აი ახლა კარგად მომისმენ. ის რო სადმე გაბაზრდეს, დაგინძრება. არა ვიციან? არა ბიჭო, ვინ უნდა იცოდეს? ოპა. თქვენ რა? ტყნაურობთ ბიჭო? რა ბიჭო? რა გეი ხარ? შენ ბიჭო სულელი ხო არა ხარ რაღაცა სანთლებზე ვლაპარაკობ. გეები ხართ ბიჭო? რა გე? ბიჭო, რა გე ვაფშე სხვაგან ხარ სპარტაკ ეხა გაჩი. წყვილი ხარ ხო? რა წყვილი ბუასილი მაქვს შენ შიქ ხო არა ხარ? ბუასილი არა. ის სპარტაკ მეც ჭირს. რა გიკრიბა ხოლმე? აკი დაგაზე ეხა შენ აქედან რო გაგიგლი. ატკინე ხო საწყავს. ბიჭო ბუასილი მაქვს ხო და გაჩერდი ეხა. მერე ბუასილით მათ მოზდე ეხა მთელ უბანში. ხო და ჩემო ბავშვობის მეგობარო ზაკა, თუ გინდა რომ ჩუმად ვიყო, შენც ჩუმად უნდა იყო. მოსულა. კაროჩე, არსად არ გააბაზრო, თორე იმინა დაგაბრინდაო რა. მამი, ტრაქში სანთლებს რო იკეთებ, არ უნდა მითხრა ბიჭო. გაუბაზრა? ბიჭო, ის სანთლები დიდია და რბილია. არ გაირთულო ბიჭო, ეგ მართლა არ შეიძლება, გესმის? სპარტაკ, შენ გაგისწორდა? რა კაცი ხარ, სპარტაკ? შენ აბოზარო შენ. კარი კაცია რა გავა. ბიჭო, საკას ამბავი გაიგე? კერვალიშვილის. რა? ბუასილი ქონია თო. ბიჭო, ზაკაზე გაიგე ჩემი. რა? ტრაქში სათლებს რო იკეთე. კი უნდა გიჟე კაცი. შენ არჩე სპარტაკაზე იცი? არა რა. რა და ძმა. რა იკადრეს, რა გააკეთე? რა იკადრე? რას ქვია რა იკადრე, არ იცი? არა, წარმოდგენა არა მაქვს. მთელი უბანი მაგაზე ქილიკობს და ჩემი არ გაგიგია? აბა, საერთოდ არ გამიგია არაფერი, რა მოხდა? არა, ხმა მაგრამ ვერ მეტყვი. აი, მაგი ჟებეხა დაიწყე და რას ქვია ვერ მეტყვი. დედა, არ გადამრიო. ფუე გათახსირე. გამარჯობა, გამარჯობა. გამარჯობა, დედა, გამარჯობა. როგორ ხარ, შვილო? კარგად, თქვენ? ახა. ფუ თვალი არ მეცეს ამათი კარგი მომთხარი კიდე. შენ როგორ ხარ? ახლა წამო ძმაო, წამო. ეს ვიღა არის? ეს კია უსაშველო, ამის საშველი არც ყოფილა და არც იქნება. ეს აძინებელია, ხო? ძმაო. ერთი კლასელები არ შევიკრიბოთ, ბიჭო. ხო რა, თავი უნდა მოვაბოთ მაგას. უეჭველიტო. ზაკა, სველი წერტილი საით არის? სველი წერტილი ტუალეტი. ტუალეტი ეს არის, ძმაო. პროსტა შუქი არ ინთება რა. კაი, მოდი ვნახოთ აბა. კაი. ისმინე სამზარეულო იქით ხო? კი ძმაო, წამოაქეთ. პროსტა შუქი აქაც არ ინთება, მაგრამ ფანჯარაა რა. შვენიერი. მე მომწონს, რავი რა. მთავარია ბანკი რა სიტყვის, კაროჩე რა. აუ, კახა, იმენა შენი იმედი მაქვს რა ძმაო. ზაკა ძმა ხო იცი რა, კაროჩე მე ყველაფერს ვიზამ რა, რაც შემიძლია რა, მე უკვე ბანკზეა დამოკიდებული რა. გაიხარე, ჯიგარი ხარ. წამო რა შევიდეთ რა ორი წუთი. კაკრაზე რეკავენ აბა ერთ წამს რა. მოდი დავაი, ძმაო. გაიღვიძე, სტუმარი იქნებს რა. რა, ბიჭო, ვინ არის? კახა არის ჩემი კლასელი რა, ბანკში მუშაობს. მერე ის რომ ბანკში ვდებ ბაიც და ვიხევი ამერიკაში. რა ბაიძდებ ბიჭო, შენ შიქ ხო არა გაქვს? ჩუმად ბიჭო, მაგარ მაყუც მაძლევენ მასადე რა. რა მაყუც გაძლევენ? ზაკა, მე არ უნდა მოდი კახა, მოდი. ლადო. როგორ ახარ? აუმოჯი. კახა როგორ ახარ? არა. აბა რაო ჯიგარო. კაროჩე რა თემაა, ეხა უყურე რა. ესე მითხრეს რომ ეს სახლიო უკვე ერთი წელია რაც ბანკში არისო ჩადებულიო რა. ლადო კერვალიშვილის სახელზეო ძმაო. და პროცენტები გადაიხადანო თორე საქმე არისო აღძრულიო. რაო ბიჭო? მაგიტო გეუნები, არ უნდა მკითხო შე ჩემან რაღაცას რო დებ. ზაკა, ძმურად მე წავალ რა მეჩქარება, კარგი? ლადო. კარგად. ამო გაგაცილებ კახა. მეძი შვილო გააცილე ერთი. შვილო კი არა, ბაითი როდის ჩადე ბიჭო? აუ ვაფშე რატო არ მითხარი? შენ ხომ კითხე რამე, შენ ჩემმა რო დამაყენე პირდაპირ და ბაიძდებ რა. და რა გინდოდა? ჭირდებოდა და ვშო. რამდენი დახარჯი? ან ვისთან დახარჯი? სად დახარჯი? ვის დედას შევეცი მე, ა? ბიჭო, ეხა დააყენე ბუასილიანი ტრაკი, გაიგე? აუ ტრაკი. ვახ, ტრაკი. რა იყო ბიჭო? ტივა მაგრად რა უნდა იყოს. და გაატრაკე შენ მართლა საქმე რაღაც. ვახ, ბიჭო. მაინც ეხა სანჩოს დაურეკავ და მოგხედავენ პროქტოლოგი ყავს ეს. არავის სანჩო კი არა ვაფშე შენი არაფერი არ ჭირდება, შენ მეშვი რა ჩემი რა ეს. აუ არ დამტოვა ღამის უბანში ბიჭო ეს რა გამიკეთა. არ გინდა და ნუ გინდა შენი კარგიც. აიმე ბიჭო ეს რა ქრაჩ. ახ უტოჩკას ვეპოულობ ბიჭო. ჩახტა უეჭველი მომიწევს? არა ბიჭო რა ჩახტა. მართლა? ჩახტა რა შუაშია შენ. არა ჩვეულებრივი გასაუბრება რა და ლაპარაკი შენ არ გეშლება და არაფერი. იბაზრებს და იმ. აუ რას მეღადავები. აგრები არის. აუ ბიჭო. ვა. აუ ექიმი ქალი მაინც არ იყოს, ა? არა, ქალი კაცები არიან ხოლმე ბიჭო. შემდეგი მომბრძანდით. მაგრამ რა გინდა ნახე როგორი წვრილი თითები აქვს შენ. წვრილი თითები აქვს. ვიღაცა ფეხებს ბაჭყავს, კაროჩე. ვაიმე, ვაიმე, ბიჭო. რა გჭირს, ბიჭო, ეგრე მაგრა გაწუხებს მართლა? აი, კბილი ხო აქ ტკიებია შეჭ. ბოზური ტკივილი რო აქ კბილს რა. აი, ჩათვალე რომ 32-ვე კბილი ტრაქში მტკივა შეჭ. აუ, ესაწყალო. აუ. დღეს პირველი საიდან იფიქრებენ ბიჭო ამ შუტკებს? სამსახურის მერე შევხვდეთ. და იქნებ ბავშვიც გამოიყოლო რა. გეხვეწები რა. რამდენჯერაც გნახე ისიც ვინან. აი რა, ხო ვილაპარაკეთ, ხო დამპირდია რა. ხო იცი რამდენი ხანია ველოდები ამ მომენტს. კაი ხო. უბრალოდ 1 საათით ადრე დამირეკე. კაი ახლა წავედი, არ მცალია. კარგი. პირველი შეგეცის დროა. მოვბრძანდით და გათვალიერებინოთ ჩვენი კლინიკა. მოკლედ, როგორც გითხარით, გვაქვს უახლესი ტექნოლოგია, სრული კომფორტი პაციენტებისთვის. ჭუმბურიძის კლინიკა 100%-ით ამარცხებს ბუასილს. ეს ლოზუნგი არ გეგონოთ, ეს მართლაც ასეა. მოვბრძანდით. აი პაციენტებსაც შეგიძლიათ გაესაუბროთ. კამერა გაცი, ბიჭო. კამერა, აუ თქვენ მოგიტყა, აუ ერთი წუთით რა, რემს კადრულობ, შენ კლინიკაში ხარ, კაცო. ხალათი გაიხადე და ხალათი კი არა, შარვალი ჩაიხადე შენ ერთი რა. და შემოდი. ვერ გავიგე რა არის, კაცო, ვინ არის? გაჭედა. არ დარეკა? სანჩოს მეგობრები. ბაცადი. შენ ის რეპერი არა ხარ? რა? რეპერი. დიახ. სად არის ჩემი სუში, კაროჩი? აი გამოვალ ძალიან მალე. მალე ბიჭო, მალე თუ დავიხოცე ჭირები, რაც მინდა მერე. როგორც კი მომცემენ შეკვეთას ბატონო, გამოვალ ეგრევე რა. მოიცა, ჯერ შეკვეთას არ მოუციან? არა, მაგრამ აი წუთი წუთზე იქნება. აუ თქვან დედა. კარგით. Hi. Hurry up, this is my first order. ჯერ ეს ერთი ქართულად მილაპარაკე. და ვერ ხედავ რამდენი ზაგაზები მაგრია თავზე ეს დედამოტყნული. მაცადე. მაცადე. მოიცა უცებ გეტყვი, უცებ რა. ეგ არის უიღბლოა ეს კაცი. მესამარტი მიკარნახო რა. ლოკაციის გასნას რა უნდა? მაგას ბიბია ჩემი ეს ხსნია. ეს ვინ არის ეს ჩინელი კაცი? ამომაგრებები მესი. ჩინელი კაცი ქუთაისური აქცენტით კაროჩე. ერთ დროს ისე მეც რეპერი ვიყავი რა. სიმღერა, კლიპი, ამბები, რაღაცები უბრალოდ. პროსტა ტექსტს ვერ ვწერდი რა. ხო და? მაგარი რეპერი იყავი. მე მამა ჩემის კლინიკა გადავიბარე, ხო ხვდები რა. მოკვდა მამა ჩემი და. აა, სამწუხაროა. სანჩო რო ახსენე, ხო? მამა ჩემი და სანჩო იყვნენ ძმაკაცები. ღამის უბანში ცხოვრობდნენ ერთად. ის რა ქვია? ჩვენ ღამის უხელები. მე სპარტაკი ვარ დადიანი რა. ჩემი მენეჯერია, ჩემი ძმა და მენეჯერია ეს. გაიხარეთ. აუ და წეღანდელისთვის ძალიან დიდი ბოდიში რა ჩვენი მეგობარი. არა, არის ნერვიულოდ კაცო მაგაზე. ახლა პაციენტია გამიგე, თავისი გაჭირებია მაგას და ახლა კიდე ექიმი რო აყვე ამდენ პაციენტს და ამათ ხო რაღაცანაირად არა. მაგაზე არის ნერვიულოდ. მოკლედ 100%-ით მივხედავ თქვენ ძმაკაცს. უფასოდ. ვა, მადლობა, ძმაო, გაიხარე. არ არის პრობლემა, ძმაო, ახლა სანჩო ახსენე, მერე მამა ჩემი მეგობრობა, იმხელა ხიდი გაიბა ჩვენ შორის ახლა. სხვანაირად არც მოსულა, ძმაო. მეტი რა არის, აბა ჩვენი ურთიერთობა. მერე მთალთან შეხვდებაო, ხო იცით კაცი კაცს სად არ შეხვდება. ისე რო დაგინახე მაგარი იდეა მომივიდა თავში რა. რა იდეა? მაგარი, აი ისეთი იდეა მომივიდა. აი მინდა რომ შემოგთავაზოთ. აა, ის არის ბიზნესის კუთხით უფრო მე. ხო, ისე პრინციპში ბიზნესია. ახლა ჩვენ როგორი რამეა, იცით ბიჭებო, ამ კლინიკაში რა, ვართ პიარის პროცესში. პიარი ხო იცით როგორც არის. პიარია დღეს ახლა ყველაფერი რა, პიარზე დგას მთელი სამყარო. აი, მაგას ველაპარაკები სულ რა. მე შავის და თეთრიც გამეგება, თან თანამედროვე კაცი ვარ, მინდა ავყვე რა დროს. არ ჩამოვრჩები არანაირად ძმაო. არის 10,000 ლარი, სუფთა ფულია ეს აქ პიარისთვის გამოყოფილი. გისმენთ, გისმენთ. ხო, ეს არის მოკლედ რა, ეს არის ჭუმბურიძის მალამო. ბუასილის წამალი. მაზია რა. აა, მსმენია, ეგ ძალიან მაგარიაო, კი. აი რეკლამა მინდა მაგის. ტექსტი ჩემზე იყოს. განვიხილოთ, მისავა, თანახმაო. თანახმაო, განვიხილოთ, თანახმაო. რა ვეღარ მოაღწიე შენ, კაროჩი. უკაცრავად შეკვეთა დამეგვიანეს. აი თითქმის მოვედი რა. არ ვიცი, კაროჩი, ვინ რა დაგიგვიანა გელოდები, აქეთ ერთი საათია, კაროჩი, ეს დამოთხნული და. ბოდიშით, აი როგორც გითხარით, შეკვეთა დამიგვიანეს და 5 წუთში მანდ ვარ ახლოს. სწორე მორტი თქვან დიდი აფხოდი არძო ქართული. ხოდი ჯაჭი. შანსი არა, ბიჭო. პირველივე რო დამპალი ტიპი გაიჩნდა. ბიჭო, ფულზე. და რა გინდა ტუზი დაგეცა შეჩემა. მე ხო ხედავ ერთი ბაითის იმედი მქონდა და ვშო, ეგეც აღარ. შენ კიდე მართლა რა პანიკა ატეხი ამ ერთი რეკლამის გამო ძმო, გაფიცე. ერთი რეკლამის გამო არა, ბიჭო. ბუასილის მალამოს რეკლამაზეა ბაზარი რა. რა ვერ შეიგნე რომ შენ უკვე არტისტი ხარ, შენ ხარ ბრენდი. და უამრავი ოფერი გექნება, აწი ესეთი და ქაინივეს რა გონია რომ ზეციდან დაეცა ფული ძმაო? არა, აი ბუასილის რეკლამა გააკეთა. ზუსტად, ხო, რაც მენეჯერმა უთხრა ის ქნა და მე კიდე გეუბნები რომ დროა ინგლისურზე შესulis და სწავლის ძმაო. რა ინგლისურზე ბიჭო? დაიკიდე რა. აუ, ყველაზე მეტად ეს ბიჭი მეცოდება ამ სერიალში. სუშარში არის ტიპი, სულ ვაფშე. დიახ. დიახ ბატონო, აი მოვედი, სად ხართ თქვენ, რომელი კორპუსია? რომელი კორპუსი ბიჭო? სარაჯიშვილის 172-თან ვარ. მერე რა უნდა მან კორპუსს კაროჩე? ავჭალა, ხო? ავჭალა? დიახ. რა გინდა ბიჭო ავჭალაში? ბიჭო პერდი ღომში ვარ კაროჩე მე. ეხლა ეს წუთში რო გიჭირავთ ხო? ამოალაგე და სანდიტაო შეიხარე ბოროტში კაროჩე. შენ არაფერი არ მინდა, შენ მოგითხარ დედის ტრაკი. თქვა დიდარდი მოშანე, მარტო შარტო. სწორე მოგითქვა დიდამე, თქვა დიდაფხოდი. შენი დედა მოტყა. შენი მამა მოტყა. შენი ლოკაცია მოტყა. ჩემი ბედი მოტყა. მართლა შენი ბედი ძმა. ჩემი რა? ბიჭო, ეგ არის, ხო? ეგ არის. წამო ერთი ამას გავყვეთ. წამო. დასაპარები. ჩემი ცოტა მშვიდი, ცოტა შარიანი. არ ვიცი. მართლა, აი უიღბლო კაცია ძმა, არ ვიცი რა ვთქვა. ასწორებს, ძალიან კაი სერია იყო რა. ვისაც გაგისწორდათ, შეაწვიდეთ ლაიქი რა. უეჭველზე უეჭველი. ძალიან ასწორებს რა. იმედია მეორე სეზონი გამოვა რა. თუ მე რამე იცით მეორე სეზონი რატო არ გამოდის, ან როდის გამოვა რაღაცა, მითხარით, იმიტომ რომ მაგრად მაინტერესებს და ძალიან გაასწორებს, აი ძალიან კაროჩე. წავედი ხალხებო ეხა, აბა გაკვეცეთ ყველას დაგემშვიდობებით და შემდეგ დღეს შემდეგი რეაქცია შემოწვება რა მეოთხე სერიაც. აბა ხედა, აბა ხო.